Mă găsea lovit pe rândul și de a se vășe urte madloba asta, bătă în samsul sutra, zalea didi madloba ertis vreu. Am inițiativă stuies, mă urăs vreu, stuies, rom, momța sa șoale barom, ce mi o să zrebe, bă, zarbă medgina. Cartul arhitecturii scuzebi de Gheorghe Ciubineșulis, cu leviti concepții zogierti aspecti. Da să scrie și eu, dar nici rostrum, ținem de bare, mă să ne bis parglă și eu zle vot mesa herba Gheorghe Ciubinașulis cu leviti metode bis, midgome bis, armocelis în stelobat, undați holodgă cartul hurut mă zgrubă asta nimer de bit. Să vezi nu rehedu iz diapazoni, masali suki duresat parto gazre bis areali, cartul, somhuri. Tu s-a zogat de bizanti uri heloni bis zireuli aspecte bis sirmiseuli sahuzule bis istoria, da istoria uli caroe bis heloni bis istoria, tavisi kwebi martule bebit arhitectura, ceduroba, mhatroba, kvazekvetiloba, da se șemdec. Esim, egreț o debut, factor tam țire cea monatualia, romlis contextualuri, tu complexuri analizi și degadați. Unda garnefilot Gheorghe Ciubinașulis, cu leviti concepții, zraoba, cartul hurut măzurubea asta nimărtebit. Uprometit, cu agora ce uzlebelia cartul sata zru arhitecturis, mis mir șemușavebuli samet cu elo enis, morfologiei, egreț o debuli matricis cutoma. Xenebulis, catualis enebit logicur bizandasa hulubăț, armăgut gheba Gheorghe Ciubinașulis, erti tumțchi. Cartul își uasa cu numai arhitecturii și sau lis context și s-a pus în debeli nașomi să analizi. Tam da guarat autorii se uli, cleviti, midgome, bisogierti aspectis, cam o cotis în steloba. Vidre ușual nașomi să analize, ca da uite, uite, nici nu l-au ani iar am de nimic. Zogat contextul al lui, da, meținieris, mohoața obis, epochis, mieri, moțemul obis, natlat gazreba. Urumli s-o dat albat, asele și uțile belie, strulis ahit, Gheorghe Ciubinașulis, mencuitre obis, cam orice uli, iar am holut să meținieru, aramet, moralul, eticuri, simagle, obis, verbalizireba. Qualostis nobiliarum Gheorghe Ciubinașulis, xelonebis istoriis qlevis metodologiis mimartulebit nashomi ar dautauebia. Aghnishnutan dakavshirebit Dimitri Tumanishvili shenishnavs. Citata: Gheorghe Ciubinașulis sakmaud tsel sametsmiero memkvidreobashi ver qolobt nashrom, sadats gadmotsemuli iqos misi metodologiuri tu metoduri kontseptsia. Citatis dasasruli. Წმინდა სახი თეორიული ნაშრომი საგნის შესწავლის რაგვარობაზე, სხვათა თუ მის მიერ მეთოდოლოგიურ საყრდენებზე, საფუძვლებზე მის სამეცნიერო მიმკვიდრეობაში არ მოიპოვება, რაც ჩემი ხედვით მინიმუმ ორი ფაქტორის მკაფიო გასიგრძაგანებას ვდებს ვალა. Შესაძლოა ვცდები, თუმცა მაინც მეჩვენება, რომ მოცალეობა საკუთარი კვლევის მეთოდების პრეზენტირებისა, მისი საყოველთაო წარდგინებისა და ამდაგვარად საკუთარივე ხედვის გარკვეული თვალსაზრისით მაინც ყოველადი ჭეშმარიტების მინიჭებისა ერთგვარი ფუფუნებაა მეცნიერისთვის, რაც გიორგი ჩუბინაშვილს მრავალი მიზეზის რეალურად მძიმე ობიექტურ მოცემულობათა გამო ვერ ექნებოდა. კიდევ ერთხელ გულისხმობთ ამგვარი ნაშრომის შექმნის ფუფუნებას. Ugorot nacilobriv, sored amas unda gulis hmobdes Dimitri Tumanishvili, rodesats Gheorghe Ciubinașulis sametsniero memkvidreobashi khelonebis shestavlis sagnis metodologiuri nashromis ukhonlobis mizezze miutiteps da tsers. Citata: მიუხედავად განზოგადებისა და განზოგადებული აზროვნებისადმი აშკარა გამოხატული მიდრეკილებისა, მანაც ვერ მოიცალა თავისი შეხედულებების წყობ სისტემად წარმოსადგენად. ამგვარად ხზულების უქონლობა, სადაც გაბმულთხრობად გადაიშლებოდა გიორგი ჩუბინაშვილის სახელმძღვანელო პრინციპები, რამდენადმე აძნელებს ქართული ხელოვნებაცოდნეობის თვითგამორკვევას და თვით საკუთარ მიღწევათა სწორ დაფასებას. ციტატის დასასრული. Ნიშნავს რომ მხოლოდ მოცალეობის დასახელება როგორც მთავარი მიზეზისა თუ ძირითადი ხელშემშლელი ფაქტორისა იმ პრიად მძიმე რეალობის გამარტივება გაიქნება, რომლის წინაშე ცდგა გიორგი ჩუბინაშვილი როგორც მტკიცე პიროვნული ღირებულებების მქონე მეცნიერი სისტემის პირისპირ. ჩემი ხედვით ალბათ უფრო პირველად იმ მნიშვნელობა სხვა გარემოებებს უნდა მივანიჭოთ. უმძიმესი საბჭოთა ტოტალიტარული რეჟიმის პირობებში ცხადია თვითმკვლელობის ტოლფასი იქნებოდა იმ ტიპის თეორიული ნაშრომის შექმნა, რომელიც რეალურად ასახავდა კვლევის მეთოდების, მიდგომების სრულფასოვნებასა და ნამდვილ პირველწყაროებს, რომელსაც ზოგადად ეფუძნებოდა გიორგი ჩუბინაშვილის კვლევითი კულტურა. ყველასთვის ცნობილია, როგორც გიორგი ჩუბინაშვილის ჯერ პეტერბურგის გერმანულენოვანი სასკოლო, ხოლო შემდგომ ლაიფციგური ამდენად ღრმა ევროპული განათლება, ისე მისი სამეცნიერო საფუძვლების ევროპული ორიენტირი. ამდენად მეცნიერი სავარაუდო თეორიული ნაშრომი კვლევის მეთოდების შესახებ გვერდს ვერასგზით აუვლიდა იმ აუარება ლიტერატურას, მეთოდებს, სახელებსა და გვარებს, რომელთა საფუძველზე წარმოცენდა დარგი და რომელსაც ეფუძნებოდა თავადაც მთელი შექმნით. გარდა ამისა, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი არ უნდა გამოგვჩეს მხედველობიდან, კერძოდ ის ვითარება,
რომელიც მას დახვდა საქართველოში კულტურის სამეცნიერო შესწავლის მიმართულებით. Მიუხედავად ისტორიკოსთა და სიძველეთმცოდნეთა არაერთწლიანი შრომისა, მოკიდებული ჯერ კიდევ ვახუშტი ბატონიშვილიდან და შემდგომ პლატონ იოსელიანიდან, გაგრძელებული თავად ექვთიმე თაყაიშვილით, საკუთრივ ხელოვნების საისტორიო მეცნიერება როგორც სამეცნიერო დისციპლინა არ არსებობდა, რასთან დაკავშირებითაც ვრცელი და საფუძვლიანი მსჯელობა წარმოდგენილი აქვს ვახტანგ ბერიძეს. ჩვენთვის ნათელია, რომ სიძველეთა შესწავლის მთავარი კონტექსტი ისტორიული გახლდათ. შესაბამისად, მათი შესწავლა ძირითადად ისტორიულ წყაროთა მონაცემებს ეფუძნებოდა. ამრიგად, ძალზე მოკლედ რომ ვთქვა, საჭირო იყო დარგის ხელოვნების ისტორიის სამეცნიერო დისციპლინად ჯერ ჩამოყალიბება, ხოლო შემდგომ ამ მეცნიერების ფარგლებში ყველაფრის ხელმეორედ საფუძვლიანად შესწავლა, ვინაიდან მანამდელი ისტორიული წყაროთმცოდნეობითი კონტექსტი ამას ვერასდროს უზრუნველყოფდა. ამასთანავე, მათ მიერ დაგროვებული მასალა, როგორც დიმიტრი თუმანიშვილი შენიშნავდა, ციტატა, დაჟინებით ითხოვდა ხელოვნების საისტორიო გააზრებას. ერთიც არის, რომ გიორგი ჩუპინაშვილის ფუნდამენტური ნაშრომები თავისი სტრუქტურით საკმაოდ მკაფიოდ გამოხატავს მისივე მეთოდოლოგიური მიდგომების საფუძველმდებელ ძირიზირეულ ამოსავლებს, იმ საყრდენებს, მთავარ ასპექტებს, რასაც დაეფუძნა მისი კვლევები ქართული ხელოვნების შესახებ, ხოლო შემდგომ მის მიერვე შექმნილი სკოლა, რომელმაც ერთგვარ მემკვიდრეობად მიიღო გიორგი ჩუპინაშვილის სამეცნიერო გზის სპეციფიკა, რაც ნათლად გამოიხატა მისი მოწაფეებისა და მოწაფეთა მოწაფეების შრომებში თეორიულ განმაზოგადებელი კვლევების აშკარა ნაკლოვანებითაც. შუა საუკუნეთა ქართული ხელოვნების კვლევის გიორგი ჩუბინაშვილისეული პრინციპის ამოსავალი მიდგომის განზოგადებული სახე მის შემდეგ დებულებაში შეგვიძლია ამოვიკითხოთ. ციტატა. ქრისტიანული ხელოვნება გაერთიანებული იყო საერთო სულიერი შინაარსით, მაგრამ სხვადასხვა ქვეყანაში მას ჰქონდა სხვადასხვა ტრადიცია და პირობები განვითარებისთვის. ეს მოვლენა აყენებდა და აყენებს ძველი ქრისტიანული დამსიტყვის ფართო გაგებით ბიზანტიური ხელოვნების ისტორიის დამწერს მეტისმეტად მძიმე მდგომარეობაში, რადგან ყოველად შეუძლებელია ქრისტიანობის დროის ხელოვნების ნაწარმოებთ რომსა და მცირე აზიაში, აფრიკასა და ირანში, კონსტანტინოპოლსა და საქართველოში და სხვაგან ფორმალური და სტილისტური მხრივ მოუძებნოთ მათი შექმნის ერთიანი ზოგადი გამოსავალი. ციტატის დასასრული. აღსანიშნავია, რომ ქართული ხელოვნების შესწავლის ურთულეს გზაზე გიორგი ჩუბინაშვილი სწორედ ხსენებული დებულებით ხელმძღვანელობდა. მისი ეს კონცეფცია ლაიტმოტივად გაზდევს ისეთ ფუნდამენტურ ნაშრომებს, როგორებიცაა კახეთის არქიტექტურა, ბოლნისი, სიონი, წრომი, ქართული ხელოვნების ისტორია და, რაღა თქმა უნდა, ჩვენ მიერ განსახილველად ჩერჩეული ქართული არქიტექტურის გზები. მოცემულ გააზრებაში ხელოვნების შესწავლის არსებითი გახლავთ არა მხოლოდ აუცილებლობა კულტურათა თუ ეროვნებათა დამოუკიდებელი თვითმყოფადი იმპულსების ძიებისა, არამედ ის მიდგომა, რომელიც ბიზანტიური სამყაროს ხელოვნებათა შესწავლა გააზრების კონტექსტში ერთგვარ უკუ პროცესს გვთავაზობს. აღქმა პროცესი, რომელიც შესაძლოა სახელდებულ იქნეს, როგორც საყოველთაო ბიზანტიური ხელოვნების წაკითხვის შესაძლებლობა პერიფერიიდან ცენტრისკენ. იგულისხმება გეოგრაფიული პერიფერია. ნაცვლად ფართოდ გავრცელებული მისი ანტონიმისა. ამრიგად, გიორგი ჩუბინაშვილის კვლევითი კონცეფცია იმ თავითვე სახასიათო საგრძნობის სიხისტითა და პოზიციონირების სირთულით ნაცვლად მოინიშნა მისავე ადრეულ კვლევებში, ხოლო შემდგომ მთელი მისი სამეცნიერო მემკვიდრეობა აღნიშნული წამსის ერთგული დარჩა. ამ კონტექსტში საგულისხმოა, რომ იმავე ქართული არქიტექტურის გზებში მცხეთის ჯვრის შედარებითი ანალიზისას ევროპული ხელოვნების თანადროულ აღმშენებლობასთან გიორგი ჩუბინაშვილი მკაფიოდ მიუთითებს. ციტატა. ლეგენდა, რომლის თანახმადაც მართლმადიდებლური აღმსარებლობის ყველა ქრისტიანულ ქვეყანას ხელოვნება, ქრისტიანული ქვეყნის ხელოვნება ვითომ და ბიზანტიური იყოს უკეთეს შემთხვევაში რაღაც არაარსებითი პროვინციულ პაწაწინა თვისებებით, ძველი ქართული არქიტექტურასთან მიმართებით აბსოლუტურად უნიადაგოა და რეალური მდგომარეობის ძირიანად დამამახინჯებელი. ციტატის დასასრული. ერთ-ერთი პირველთაგანი ფუნდამენტური შრომა თავისი შინაარსითა და სამეცნიერო მნიშვნელობით, სადაც ძალზე მკაფიოდ გამოსჭირდეს გიორგი ჩუბინაშვილის მეთოდოლოგიური მიდგომა ხელოვნების შესაბამისი შესასწავლი დარგის მიმართ ქართული არქიტექტურის გზებია. ძალზე მოკლედ უნდა ითქვას, რომ სევერევისა და არსებითად გიორგი ჩუბინაშვილის აღნიშნული ნაშრომი 1936 წლის 21 თებერვალს მოხსენებაც იქნა წაკითხული სრულიად საქართველოს საბჭოთა არქიტექტორების პირველ ყრილობაზე და იმავე წელს მოხდა მისი თარგმნა დასტამბვა. მიუხედავად იმისა, რომ დამწერ საზოგადოება ბრწყინვალედ იცნობს წინამდებარე შრომას, თავს მოვალეთ თვლი მოკლედ მიუთითოთ თავად მისი გამართვის სტრუქტურა. ნაშრომი რეალურად შედგება შესავალისა და 18 ნაკვეთისგან, სადაც წარმოდგენილია ქართული არქიტექტურის გზები. ხაზგასმით უნდა აღინიშნოს გზები და არა გზა. ამ კუთხით საგულისხმოა, რომ წინამდებარე შენიშვნა გიორგი ჩუბინაშვილის კონცეფციაზე მსჯელობისას გამოთქვა რაც განსვენებულმა ჩვენმა თანამშრომელმა ბატონმა თამას ანიკიძემ, რომელიც შემდგომ აღარ გამოქვეყნებულა.
კვლევის ძირითადი ხაზი აგებულია ქართული ქრისტიანული არქიტექტურის ჩასახვის, ჩამოყალიბებისა და განვითარების მაილსტრირებელი იმ გამორჩეული ძეგლების ანალიზზე, რომელთა ერთობლიობაც ჩვენთვის სადღეისოდ აბსოლუტური ერთადერთობით ხასიათდება ქართული არქიტექტურის დროში გაბმული მყოფობის თვალსაზრისით. საკმარისია ქართული არქიტექტურის გზებიდან ძეგლთა ერთიანი რჩეულის მოკლე ჩამონათვალის გაკეთება, რომ ცოცხლად და სრული დამაჯერებლობით დავინახოთ ქართული ხუროთმოძღვრების ისტორიის არსებობის ეტაპები, მოკიდებული მეოთხე საუკუნიდან მეთვრამეტე საუკუნის ჩათვლით. გიორგი ჩუბინაშვილის მიხედვით ის ასე გამოიყურება, ძალიან სქემატურად და ზოგადად. ნეკრესი და ჭერები, ბოლნისი, სიონი, ურბრისი, ხაშმი, ანჩისხატი, უკვე როგორც ეგრეთ წოდებული მოსამზადებელი ხანის და კლასიკის ერთგვარი თავჩენი ნიშნების მატარებელი. ნინოწმინდა მცხეთიშვარი, როგორც კლასიკური ეტაპის პირველი საფეხური და მისი წრის სხვა ძეგლები, ატენის სიონი, მარტვილი, ძველი შუამთა. წრომი და ბანა იმავე ეტაპის მეტი მკაფიოები, ციცოცხლით გახსნის მეორე და მესამე საფეხურები. ვაჩნაძიანის ყოვლადწმიდა, როგორც ადრეული ბაროკოს სტილშემგრძნები გამორჩეული ნიმუში, ალავერდი, ქუთაისის ბაგრატის ტაძარი და მცხეთის სვეტიცხოველი, აშკარად გამოხატული დასრულებულობის ნიმუში ცხოველხატული სტილისა. სამთავისი, როგორც ეგრეთ წოდებული ცხოველხატული სტილის მხატვრულ მიღწევათა ერთგვარი შემოკრები, ნიკორწმინდა იკორთა წუღრუღაშელი, შემდგომ თბილისის მეტეხი და გვიანი შუა საუკუნეების რამდენიმე ნიმუში ნინოწმინდისა და ანჩისხატის სამრეკლოები და ასე შემდეგ. ეს გახლავთ მაგისტრალური ხაზი ქართული სატაძრო მშენებლობისა, რომელიც გიორგი ჩუბინაშვილს გამყარებულ, შემაგრებული და გამრავალფეროვნებული აქვს ამა თუ იმ ეტაპის სხვა ნაგებობათა დამატებითი ანალიზით. გარდა ამისა, ეგებ უფრო მნიშვნელოვანიც ის გახლავთ, რომ ხსენებულ ნაგებობათა მიღმა მეცნიერი გამოკვეთს ქართული ხუროთმოძღვრებისთვის ძირითად მახასიათებლებს, ერთგვარ კონსტანტებს, რაც ამ უკანასკნელმა საუკუნეთა განმავლობაში თანდათანობით გამოიმუშავა. ესენია ქართული ხუროთმოძღვრების ძლიერ სახასიათო შიდა და გარემასების სრული თანაშეწონილობა, გუმბათის დომინანტური და წარმართველი მნიშვნელობა სივრცის ორგანიზებაში, განათების სისტემის არსებითი როლი იმავე სივრცის ფორმირების თვალსაზრისით, კედლის როგორც დასრულებული მოცემულობის მნიშვნელობა ქართულ ხუროთმოძღვრებაში და ასე შემდეგ. გამოკვლევის შესავალში ავტორს ძალზე მკაფიოდ აქვს დასმული როგორც პრობლემა, ისე მისი მეთოდოლოგიური კვლევის ორიენტირები. ასე მაგალითად, საგნის შესწავლის მეთოდოლოგიური სირთულების შესახებ მსჯელობისას გიორგი ჩუბინაშვილი წერს, ციტატა: ეს საგრძნობლად ართულებს ჩვენს ამოცანას და განსხვავებულობას, არაძლევს საჭირო მკაფიო გამომეტყველებას, რომელსაც აძლევენ ცალკე სტილებს დასავლეთ ევროპის ხელოვნებაში, ისეთი სახელწოდებანი, როგორიც არიან მაგალითად რენესანსი, ბაროკო და ამპირი. მომზადებასა და მხატვრულ დამთავრებულობას არ მიღწეული მთელი რიგი პერიოდების გარდა, ქართული არქიტექტურის ისტორიაში შეიძლება გამოკვლიოთ ძეგლების მიხედვით სრულიად დამთავრებული სტილები, კლასიკური და ბაროკალური მიდგომებისა. ციტატის დასასრული. ამგვარად გიორგი ჩუბინაშვილის ნაშრომის პირველსავე გვერდზე ნათელს ფენს ქართული ხუროთმოძღვრების განსახილველ კონტექსტს ერთი მხრივ, ხოლო მეორე მხრივ ერთგვარ საზომად, საზოგადოდ ხელოვნების ეპოქალური განვითარებისა თუ ინდივიდუალურად ცალკეული ძეგლებისათვის მოხმობილი აქვს ევროპული ხელოვნების საისტორიო მეცნიერების ის ფუნდამენტური მარკერები, რომელთა პირველ წყაროები ცხადია ჰაინრიხ ვოლფის უკავშირდება. სხვა საკითხია თუ რაგვარია ეს კავშირი და რამდენადაა შესაძლებელი მისი აღქმა როგორც ერთმნიშვნელოვან, უკრიტიკო და უცვალებელ ფორმულად, რომელიც გიორგი ჩუბინაშვილს მორგებული აქვს შუა საუკუნეების ქართული ხელოვნების ხუროთმოძღვრების განვითარების მორფოლოგიისთვის. მოცემული მსჯელობის გააზრებისთვის უალტერნატივოდ პირველად მნიშვნელობა ენიჭება თავად ნაშრომის ანალიზს. ქართული არქიტექტურის გზების მკაფიო ქარგა, კრისტალურად სუფთა და იმავდროულად შეჯერებული ქართული ხუროთმოძღვრების ჩამოქრის მცირე თუ დიდი ნაკადების პარალელიზმით ნათლად აჩვენებს, რომ გიორგი ჩუბინაშვილი ქართული ხელოვნებას განვითარებად მთლიანობად აცნობიერებს და ასეთივე კუთხით სთავაზობს აღმქმელს. თუკი კვლავაც დიმიტრი თუმანიშვილს დავეცესხებით, ციტატა: გიორგი ჩუბინაშვილის ნებისმიერი ნაშრომი, იგივე თითქოს და სტილის ისტორიის ქარგით აგებული ქართული არქიტექტურის გზები, ციტატის დასასრული, სადაც ხვდება ისეთი დებულებები, როგორებიცაა აუცილებლობა, მოძრაობა, კანონზომიერება, აბსტრაქტული სტილის სახეცვლას კი არ წარმოადგენს და თხრობა ისტორიულ საფეხურებს კი არ გვისურათ ხატებს, არამედ თვალსაჩინო მკაფიო თავისებური სახის მქონე ნაწარმოებთან მწკრივს მისდევს, სადაც ციტატა: თითოეული მათგანი გარკვეული მხატვრული მთლიანობაა, გარკვეულივე მხატვრული ფუნქციური თუ გამომსახველობითი ამოცანების განმახორციელებელი და სწორედ მათ რიგში ისახება სტილური ეტაპები. ციტატის დასასრული.
აქ არსებითი მნიშვნელობა ენიჭება აღქმის წახნაგს. ჰანს ზედლმაიერის დებულების დარად, სადაც ის ამბობს, გოთიკა კი არ შობს გოთურ ტაძარს, არამედ გოთური კათედრალი შობს გოთიკასო, გიორგი ჩუბინაშვილის მიხედვით კლასიკური სტილი კი არ წარმოქმნის წრომის ტაძარს ან მცხეთიშვარს, პირუკუ ეს უკანასკნელი ქმნიან მის ერთ-ერთ ქვესაფეხურს ქვეეტაპს. ამდენად უგონებთ, რომ საუბარი წმინდა სახის სტილთა ისტორიისა და ყოველგვარ ევოლუციონიზმზე გიორგი ჩუბინაშვილთან შეუძლებელია. ეს მისი კვლევითი კონცეფციის ანალიზის გზაზე ძალზე გამარტივებული და გაუბრალოებული ხედვა იქნებოდა. კიდევ უფრო ნათლად სტილთა ისტორიის გააზრება წარმოდგენილია გიორგი ჩუბინაშვილის ადრეული პერიოდის ხელნაწერში, სადაც ნათელყოფილია მისი ხედვა სახელოვნებაცოდნეო კვლევის არსის შესახებ. მეცნიერი ვრცელ და ფრიად მნიშვნელოვან მსჯელობის დასკვნის სახით ამბობს. ციტატა: „უღრმავდება რა ყოველი ცალკეული ძეგლის შინაგან ცხოვრებას, აკვირდება რა შემოქმედებითი პროცესის კანონზომიერ მსვლელობას, თანამედროვე მეცნიერება სულ უფრო გარკვევითა და დაბეჯითებით ნათელყოფს ორთავეს არსებობას და ამის კვალობაზე სტილურ სხვაობათა, სტილის დამახასიათებელ ნიშნებსაც ადგენს. სტილის რაგვარობა საბოლოო ჯამში ფსიქოლოგიურ ფენომენად უნდა გავიგოთ და განვიხილოთ. არაა საკმარისი გამოვარკვიოთ, ვიპოვოთ და განვსაზღვროთ სტილის მხოლოდ ფორმის მიერი, ასე ვთქვათ, გარეგნული ნიშნები. არა აუცილებელია საერთოდ ყველა შესაძლო მხატვრული თუ ხელოვნების გარეთა მაჩვენებელიც.“ ციტატის დასასრული. რამდენიმე სიტყვით უნდა მიუბრუნდეთ კვლავ ნაშრომის „ქართული არქიტექტურის გზები აგების პრინციპს“ და მასში მოცემულ ქართული ხუროთმოძღვრების ისტორიის პრინციპში დღემდე უცვალებელ ფორმულას. რეალურად გიორგი ჩუბინაშვილი გამოკვეთს შუა საუკუნეთა ქართული ხუროთმოძღვრების ძირითად ტექილებს, სადაც პრინციპულად მნიშვნელოვანი თავისი დასრულებულობით, თვითმყოფადობითა და მხატვრული ამოცანების გადაჭრა დაძლევის თვალსაზრისით ორი ეტაპია, რომლებიც მის მიერ სახელდებულია კლასიკად და ბაროკოდ. უკვე ეს უკანასკნელი მოგვიანო გამოცემებში და პრინციპში არამარტო მოგვიანო გამოცემებში, იმავე ქართული არქიტექტურის გზებშიც სხვადასხვა ადგილზე მოიხსენიება არა ბაროკოთ, არამედ ცხოველხატულ სტილად. მოცემული ნიშნულჩორისი ეტაპები კი სხვადასხვაგვარად ვერბალიზირდება. საერთო ჯამში კი მათი წინამორბედი შემაკავშირებელი თუ დამასრულებელია. ასე მაგალითად, კლასიკურ დამთავრებულობას ვერ მიღწეული ქართული ხუროთმოძღვრება იგულისხმება მე-6-6 საუკუნეები მომამზადებელ ხანას წარმოადგენს, ხოლო კლასიკიდან ბაროკომდე, ახალი მხატვრული ენის ჩამოყალიბების დრომდე, მე-19 საუკუნეები, ნაწილობრივ მე-საუკუნის პირველი ნახევარი, იმავე ცხოველხატული სტილის ჩამოქნამდე გარდამავალ ეტაპს. მოგვიანო პერიოდი, რასაც ჩვენ გვიანი შუა საუკუნეების სახელით მოიხსენიებთ, შუა საუკუნეთა ქართული ხუროთმოძღვრების, თუ შეიძლება ასე ითქვას, ბოლო თქმას წარმოადგენს. ეს გახლავთ ის უზოგადესი ქარგა, ძირითადი ბადე, რომელზეც ექსოვება გიორგი ჩუბინაშვილის კონცეფცია ქართული არქიტექტურის დროითი გამფენის შესახებ. თუმცა არსებითი ამ შემთხვევაში ის გახლავთ, თუ რა გზას გადის მეცნიერი ამგვარი მოდელის სამეცნიერო დამაჯერებლობისა და მისი სრულფასოვანი სახის მისაცემად. ხსენებული დროით დიაპაზონში ძირითად მნიშვნელობად გამოყოფილი ეტაპების ფარგლებში ჩვენ ვხედავთ სტილებში და ქვესაფეხურებსაც, რაც ნათელყოფს კვლევრის უკიდურესად სკრუპულოზურ მიდგომას კონკრეტულად, ხოლო ზოგადად მის ღიაობას საკვლევის საგნის ეპოქისა თუ კულტურისათვის სახასიათო ყოველგვარი სირთულის მიმართ. მისი სწორედ ეს დამოკიდებულება გახლავთ გარანტი იმისა, რომ შემუშავებული მოდელი თუ სისტემა ვერასგზით იქნება თვითმიზნური, მშრალი და რაც მთავარია ხელოვნური. ნაშრომის ფარგლებში კიდევ უფრო არსებითად ის დაბალანსებულობა წარმოგვიდგება, რომელსაც მეცნიერის უკიდურესად ფართო დიაპაზონი განზოგადების მართლაც ბრწყინვალე უნარი და ამის საპირწონედ კონკრეტული ზოგან უმცირესი დეტალებისადმი ცხოველი ინტერესი აყალიბებს. სწორედ ამ თვით ზღვრული შუალედითაა გაანალიზებული ქართული არქიტექტურის გზები, ამა თუ იმ განსახილველ შესასწავლი ეპოქის საქართველოს სოციალური, ეკონომიკური, პოლიტიკური, რელიგიური თუ სხვა კონტექსტების კომპლექსური ანალიზი, რომელიც ყველა ქვე თავის განუყოფელი შემადგენელია უზრუნველყოფ შესწავლის საგნის ყოველმხრივი ამომწურავი და ზედმიწევნით ზუსტი კლასიფიცირების შესაძლებლობას. ისტორიული ანალიზი, პარალელური მასალის მიმოხილვა, ზოგად ბიზანტიურ კონტექსტში განხილული ქართული არქიტექტურის სხვადასხვა საფეხური, რელიგიური პოლიტიკა, ლიტურგიკული მოთხოვნები და დოგმები, ერთიანი ქართული სამეფო თუ ცალკეული სამთავროები, დამკვეთი შემსრულებელი გეოგრაფიული გარემო, მოსაზღვრე კულტურები და მათი ურთიერთგავლენები, სავაჭრო-ეკონომიკური ურთიერთობები და ასე შემდეგ. ეს ის კონტექსტებია, რომელთა ზედმიწევნით მკაფიო სურათის წარმოჩენის ფონზეც აგებს გიორგი ჩუბინაშვილი ქართული არქიტექტურის გზებს.
ამ ისტორიკოსისთვის, თეოლოგისათვის, ენათმეცნიერისთვის შესაშურის სიმწყობრით, ლაკონურობითა და გამართულობით წარმოდგენილი ეპოქალური მიმოხილვის პარალელურად შემოდის მხატვრული ფორმის ძალზე ტევადი, ძირისძირამდე შემცნობი ანალიზი. ცხადი არ უნდა გამოგვჩეს უმთავრესი. გიორგი ჭუპინაშვილის ხედვის ეს სიმულტანურობა ხელოვნების ნაწარმოების თუ კონკრეტული ეპოქის ანალიზის კომპლექსურობა ეფუძნება მხატვრული ფორმის ანალიზს. მისი კვლევითი სპეციფიკა მეთოდოლოგიური მიდგომებისა თუ ხელოვნების ისტორიაში განვითარებადი მყოფობის საძირკველი მხატვრული ფორმის საკუთრივი ენის ამეთყოლება გახლავთ, რომელიც არასდროს უარყოფს ისტორიული, ლიტურგიკული, სოციალური თუ თეოლოგიური ასპექტების შესაძლო გამოყენებას. Natural unde gari s-a spus că Gheorghe Ciubinașvilis metodica în scoabe bit mravaltagan ar gahlau tuit miznuri. Is șua și s-a stavle masali specific urma sirtule, ma garbol ma arma muțem lube ma romere cueli istoriis. Socialul copisa dat arsul sau cune ta obeditit rebis gamo is obit datga. Gheorghe Ciubinașvilis culaubistus toalis gadeuneba, natural da ce nepsrom, mistuis arts arvodge sirtules disciplina tatsua, uprometit si stajine bitiziareps istoriului sabutebis, haroebis, socialul pact orebis, teologiul dat mindat liturgicul, care muțem lubebis, tavistava dubas. Tum sa hebis tavarec ertili, azrovne bisadam hatrolin at armobis analizis magistralul rigza, utuodum hatrolin formis analizia. Soret masze, როგორც საძირკველზე ზეჩენებით იქმნება აგრეგატ გამართული კომპლექსური და სრულფასოვანი მეთოდოლოგიური მატრიცა. Ფორმის ანალიზის მნიშვნელობა და მისი როგორც მეთოდოლოგიური საყრდენის გამოყენების აუცილებლობა თვით ქართული ხელოვნებისა და ისტორიული რეალობის სპეციფიკამ განსაზღვრა. თამამად შეიძლება ითქვას, რომ მეცნიერის წინაშე არსებული სამეცნიერო ამოცანების გადაჭრა ნებისმიერი სხვა კვლევის მეთოდით დამოუკიდებლად შეუძლებელი იქნებოდა. გიორგი ჩუბინაშვილმა ნათლად წარმოისახარა ყოველივე ზემოთქმული შეიმუშავა ერთგვარი პრინციპი სინთეზური მიდგომისა, სადაც წამძღოლი სწორედ მხატვრული ფორმის ანალიზია, ხოლო სადაც არ ჩანს ფორმა, არ ინაკვთება მისი რაიმე გვარი დასრულებული სახე, ჩდება კიდევაც სირთულეები. Ასე მაგალითად, იმავე ქართული არქიტექტურის გზებში, თუ გიორგი ჩუბინაშვილის შემდგომ დროინდელ ფუნდამენტურ შრომებში ყველაზე რთულად დაძლევა თხანად ადრეული შუა საუკუნეები წარმოგვიდგება. Ეს განსაკუთრებით ითქმის პერიოდზე მეოთხე საუკუნიდან ვიდრე ბოლნისის სიონის აგებამდე. Მოცემულ დროით მონაკვეთში საქმე განსაკუთრებით რთულადაა, რადგან ჩვენ არ გვაქვს ერთი მხრივ საკმაო რაოდენობა ძეგლებისა, რომელთა მხატვრული ანალიზის საფუძველზე შესაძლებელი იქნებოდა გარკვეული სამეთყველო ერის გამონაკვთვა, ხოლო მეორე მხრივ, რაც გვაქვს იმდენად უმეშვეო არქიტექტურული წმინდა სამშენებლო თუ მხატვრული თვალსაზრისით, რომ სამეცნიერო ჯისთვის, განსაკუთრებით კი მხატვრული ფორმის ანალიზის მეთოდისთვის, ვერ გვაძლევს საკმარის მასალას. Ამრიგად, მიუხედავად მრავალრიცხოვანი არქეოლოგიური გათხრებისა, ახლად გამოვლენილი ძეგლებისა თუ სხვადასხვა ნაგებობების არაერთგზისი გადათარიღებისა, გიორგი ჩუბინაშვილის სკოლისთვის კვლავაც გადასალახ სირთულედ რჩება ადრეული შუა საუკუნეების ქართული სატაძრო არქიტექტურის მკაფიო სურათის დახატვა. თავისუფლებას მივცემდა ერთგვარი ფორმულის სახით განსაზღვრავ ზემოთ მსჯელობას. Tu ara forma, veșe ikneba misi istoriuli mqopobisa da shesabamisad garvitarebis istoria. Მხატვრული ფორმის ანალიზი, როგორც შუა საუკუნეთა ქართული ხელოვნების შესწავლის ქვაკუთხედი, გახდა საფუძველი საქართველოს მატერიალური ისტორიის მკაფიოდ სტრუქტურირებულად და სრული სამეცნიერო დამაჯერებლობით განხილვისთვის, როგორც ეს გიორგი ჩუბინაშვილმა წარმოადგინა. Ის კი, რომ მისი მემკვიდრეობა არსის მიერად ცოცხალი და განვითარებადია, ხოლო გიორგი ჩუბინაშვილის კვლევითი მეთოდოლოგიის ძირეული პრინციპები მისივე სკოლის წამძღოლი ნებისმიერი გვარის ხელოვნების შესწავლის გზაზე, ნათლად აღიკითხება დიმიტრი თუმანიშვილის ციტატაში. ციტატა: ფარად და წამლატკი ჩემი ვერ დასავიწყი მასწავლებლის. Აღარ ვიცი რამდენგზის დამოწმებულ სიტყვებს გავიმეორებ კიდევ ერთხელ. იკვლიეთ რაც გიდათ, მაგრამ ყველაფერი წაიკითხეთ ფორმაში.